Sabaton, Eka. Carcul ucilat, procesi, tasul, da, politicul, ritm, zahrizel, de pandemie, rugăț, atunci și s-au știa, ar să obstă la mișnoloni componente bile, ați armă adgens, am pandemie, și ne-am degăbuțolis nazils. Rugor, rugor și apa, se tu că întâlnianat, trebuie regulație bis, da, și zgudă bis, am acolo de bis, și mdeg, trebuie să se umdugă mare obasta, rugori, se tu că prognozi gaut, mă mă altă îndecă și rupt. Ის არსებული რეგულაციები, რომელიც ჩვენ უკვე კვირაზე მეტი აქვს ქვეყანაში, რა თქმა უნდა, აღმოჩნდა გარკვეულწილად სასარგებლო, ვინაიდან ბოლო პერიოდის მანძილზე ჩვენ ვაკვირდებოდით, ჰქონდა რეალურად გეომეტრიული პროგრესია ინფექციის გავრცელების, რაც ნამდვილად ძალიან საშიში იყო, არამხოლოდ იმიტომ, თუ როგორ გაუძლებდა ჯანდაცვის სისტემა ამ გეომეტრიულ ზრდას და შესაბამისად რამდენად შევძლებდით ჩვენ ყოველივე ამის მართვას, არამედ ეკონომიკურ ჭრილ შიც ეს იქნებოდა ქვეყნისთვის ძალიან დიდი დარტყმა. აქედან გამომდინარე ეს იყო სწორი მიღებული გადაწყვეტილება, სწორად შერჩეული შეზღუდვები, რაც აისახა იმ თვალსაზრისით, რომ დღესდღეობით ჩვენ გვაქვს სტაბილიზაცია დინამიკის ზრდასთან მიმართებაში, თუმცა რა თქმა უნდა, როგორც ეპიდემიოლოგები და ასევე დარგის სპეციალისტები მუდმივად ვაცხადებთ, მნიშვნელოვანი არის ამ ანალიზის გაკეთება მხოლოდ ორი კვირის შემდეგ, ვინაიდან ის ეფექტი, რომელიც იყო შეზღუდვების დაწესებამდე, სწორედ ორი კვირის შემდეგ მოგვცემს ჩვენ გარკვეულ ნიშანს და აქედან გამომდინარე დავიწყებთ ჩვენ მერე უკვე მსჯელობას იმასთან დაკავშირებით, თუ რა იქნება ჩვენი მომდევნო ნაბიჯები. Ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ და ბევრი ადამიანის აქვს ხომ ესეთი გამოხმაურება, რომ გარდა იმისა, რომ ქვეყანაში არის პანდემია, ისე ჯანდაცვის სფერო საკმაოდ სოლიდური სექტორია და არსებობს კიდევ უამრავი დაავადება, უამრავი სხვა პაციენტი, რომელიც საჭიროებენ ყურადღებას. Ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი იყო თქვენი მინისტრობის პერიოდიდან ეგრეთ წოდებული 520 დადგენილება და სხვა რეგულაციები, რაც აქედან შემოვიდა. Სწორედ ამის ნაწილი იყო ის სიახლე, რაც დღეს ჩვენ მოვისმინეთ საინფორმაციო გამოშვებაში, ეგრეთ წოდებული დეფიბრილატორების შესახებ. Თუ შეიძლება, რომ უფრო დეტალურად განმარტოთ აი ამ საკითხის მნიშვნელობა ქართული ჯანდაცვის სექტორისთვის. Diac, მნიშვნელოვანი არის ნამდვილად, რომ ჩვენ პანდემიის მიღმა არ ვივიწყებთ და არ გავიწყდება ის, რომ არსებობს სხვა სომატური დაავადებები და მათი მნიშვნელობა და წილი, რა თქმა უნდა, ჩვენს მოსახლეობაში ასევე გარკვეულ ადგილს იკავებს, ისევე როგორც ჯანდაცვის სექტორში. დეფიბრილატორების კომპონენტი, ანუ არითმოლოგიის კომპონენტი 520 დადგენილებაში თავისთავად, რომელიც ხმაურიანი იყო ერთ-ერთი ყველაზე ხმაურიანი კომპონენტი, რასთან დაკავშირებითაც ჩვენ დაგვჭირდა საკმაოდ ხანგრძლივი მუშაობა იმასთან დაკავშირებით, რომ თქვენ ისეთ დარგის მხრიდან იყო განცხადებული მუდმივად, რომ იმ განფასების პირობებში, რომელიც 520 დადგენილების ფარგლებში იყო გადაწყვეტილი, რომელიც ასევე წინა პირობა მისი ამ ტარიფების შედგენის იყო საკმაოდ ხანგრძლივი კომუნიკაცია და ადეკვატური ფასების დათვლა, აცხადებდნენ, რომ შეუძლებელი იყო ხარისხიანი დეფიბრილატორების შეძენა და შესაბამისად ჩვენს მოსახლეობას სხვა შემთხვევაში შეექმნებოდა საკმაოდ მაღალი რისკი და მიადგებოდა მათ ჯანმრთელობას ზიანი. თუმცა რა თქმა უნდა, ჯანდაცვის სამინისტროს არც ერთი თანამშრომლის მხრიდან და რა თქმა უნდა მეც არ მაქვს ამის არანაირი უფლება, რომ ჩვენ უგულვებელყოთ პაციენტის ინტერესი და ჩვენ მუდმივად ვართ ორიენტირებული პაციენტის ინტერესზე, პაციენტის უსაფრთხოებაზე და მაღალ ხარისხზე. აქედან გამომდინარე ჩვენ ქონდა ძალიან დეტალური განხილვები დარგის სპეციალისტებთან, შემუშავდა კონკრეტული პროტოკოლი, რომლის მიხედვითაც დადგინდა, თუ რა ტიპოლოგიის დეფიბრილატორებს აღიარებდნენ ჩვენი სპეციალისტები და ამ ტიპოლოგიაზე დაყრდნობით შემდეგ ჩატარდა ფასთა კვლევა, ჩატარდა ტენდერი და სწორედ 7 დეკემბერს დასრულდა ეს ტენდერი და გამოვლინდა გამარჯვებული კომპანია, რომელიც უკვე მრავალი წელი არის ზოგადად საქართველოს ბაზარზე თავისთავად არსებობს და ეს არის მოწინავე სამედიცინო ტექნოლოგიები, ესეთი კომპანია, რომელიც თავის მხრივ არის ამერიკული წარმოების მედტრონიკის დეფიბრილატორების შემომტანი ქვეყანაში და დღესდღეობით ისინი არიან გამარჯვებულები და მიიღებენ ამ პროგრამაში მონაწილეობას. აი ამ პროცესმა
თქვენ ანუ გაჩნდა დადგენილება რომ ეს მიზანიც იყო მოეწესრიგებინა გარკვეული სფერო წარმოშო პროტესტი შემდეგ ეხა რა თქვენ მოყევით ეს ნიშნავს თანამშრომლობას და ამ ტექნიკურ დეტალებზე შეჯერებას და შესაბამისი პროცესი წარიმართა დასრულდა რა უბრალოდ საინტერესოა რა გამოაჩინა ამ პროცესმა ანუ ამ პროცესმა რომელი მხარე იყო მართალი თუ შეიძლება ესე ვთქვა ამ პროცესმა გამოაჩინა ის რომ სახელმწიფოს კიდევ უფრო მეტად შეეძლო რომ გაიაფებინა ეს მომსახურება პაციენტებისთვის და შესაბამისად რა თქმა უნდა ეს ყველაფერი აისახება ბიუჯეტზე და აქ მნიშვნელოვანი არის რომ აღნიშნოთ შემდეგი ჯანდაცვის სამინისტროს მიდგომა არ არის არავითარ შემთხვევაში ის რომ ჩვენ ვართ ორიენტირებული იაფ მომსახურებაზე ან იაფ პროდუქტზე ჩვენ ვართ ორიენტირებული მაღალი ხარისხის და სტანდარტებზე და მაღალი ხარისხის მომსახურებაზე უბრალოდ გამომდინარე იქედან რომ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში ჩვენ ხარჯვას ვახორციელებთ სახელმწიფო ბიუჯეტიდან მნიშვნელოვანი არის რომ დაცული იყოს გამჭვირვალობა როგორც მოქალაქეებისთვის და ასევე იყოს დაცული სტანდარტი და ჩვენ გვქონდეს გარკვეული გარანტიები იმასთან დაკავშირებით რომ ჩვენი მოქალაქე შესაბამის ფასად იღებს ადეკვატურ და ხარისხიან მომსახურებას და ამ ტენდერის ფარგლებში ჩვენ მოვახერხეთ ის რომ 2.2-ჯერ შემცირდა ბიუჯეტის დანაზოგი ამ პროგრამით და ასევე მნიშვნელოვანი არის აღნიშნოთ ის რომ ჩვენი მოქალაქეებისთვის ტარიფი გადასახდელი იქნება საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამიდან 3000-დან 3500 ლარამდე რომლის ფარგლებშიც მოქალაქეს მოუწევს მხოლოდ ამ თანხიდან დააგარიშებული 10%-ის გადახდა და ვინაიდან ჩვენ არ ვართ ორიენტირებული მხოლოდ ხარჯთეფექტურობაზე და ჩვენ მიზანი არის ასევე პროგრამების გაფართოება ვინაიდან საყოველთაო პროგრამა საბოლოო ჯამში ჩვენ გვინდა ვაქციოთ როგორც უნივერსალური ხელმისაწვდომობის პროგრამა და ჯანდაცვა და გავითვალისწინეთ ის ფაქტი, რომ 36 დადგენილების ბენეფიციარებისთვის დღემდე ხელმიუწვდომელი იყო ამ პროგრამის გამოყენება და ამ სერვისის მიღება. აქედან გამომდინარე, ახლა ვიწყებთ შემდეგ რაუნდს მოლაპარაკებებისას იმისათვის, რომ ხელმისაწვდომი გავხადოთ 36 დადგენილების ბენეფიციარებისთვის ეს მომსახურება, რაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვნად აისახება ისევ ჩვენი მოქალაქეების ჯანმრთელობაზე და იმ სიტუაციების მაჩვენებელზე, რომელიც შეიძლება ამ დაავადებამ გამოიწვიოს. ანუ გამოდის რომ ერთი ხური მიზანი ცხადი არის ხარჯების და ის რაღაცა ჭარბი კერძო კომპანიების ჭარბი მოგების შემცირება, თუმცა ეს არ მოქმედებს ხარისხზე და იზრდება წვდომა საჭირო მოკლედ ბენეფიციარების მხრიდან ამას. კიდევ ერთი საკითხი, რომელიც გარკვეულად უკავშირდება და ეხა თქვენ რა ისე ვთქვათ კონსტრუქციაც აღწერეთ, პრაქტიკულად იდენტურია, ოღონ ეს უკვე რაღაცა სპეციალიზირებული ამ საკითხზე სიცრუეზე ტელევიზიების მხრიდან წამოვიდა ბრალდებები იმაზე, თუ კი არ არსებობს პრობლემა, მაშინ უნდა დააბრალო და იგივენაირად იყო ბრალდება ინსულინთან დაკავშირებით, თითქოს სახელმწიფოში შემოდის უხარისხო ინსულინი, თითქოს ამით ხდება რაღაცა მოკლედ შეცვლა იმის რაც იყო და მე დღეს გავეცანი ჩემი მეგობრის რაღაცა მოსაზრებას, რომ ძალიან დიდი ხანია ამას აკვირდებოდა, კაფეთ იყო ნათქვამი, რომ ეს არაფერი შეცვლა და მეტიც თუკი ოდესმე კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა და იყო მცდელობა, რომ შეცვლილიყო, ეს იყო წინა ხელისუფლების დროს. რა შეგიძლიათ უპასუხოთ აი ამ ბრალდებას? დიახ, ну, რა თქმა უნდა, ეს ცალსახად იყო ბრალდება და არავის ჯანდაცვის სამინისტროში არ აქვს იმის ხედვა, რომ ნებისმიერი პროგრამის ხარისხი გავაუარესოთ, პირიქით ჩვენ ვართ ორიენტირებული, რომ რაც შეიძლება მეტი თანამედროვე ტექნოლოგია შემოვიდეს და ჩვენს მოსახლეობას და ხელმისაწვდომობა გაუზარდოთ იმ თანამედროვე მიღწევებზე, რაც მსოფლიოში არსებობს, ამან გამოიწვია რა თქმა უნდა ძალიან დიდი პროტესტი პირველ რიგში დარგის ხელმძღვანელებთან, რაც აბსოლუტურად გასაგებია ჩემთვის და ეს იყოს სრულიად სწორი რეაქცია მათი მხრიდან. სიმართლე გითხრათ, ძალიან გასაკვირია თუ რას ემსახურებოდა ეს ყოველივე, თუ არა იმ პანიკის დათესვას იმ ბენეფიციარებში, რომლებსაც ესე საჭიროება და აქ მნიშვნელოვანი არის, რომ აღნიშნოთ, რომ საუბარი არის ბავშვებზე და რა თქმა უნდა ეს გამოიწვევდა საზოგადოების ძალიან დიდ პროტესტს, მაგრამ მე მადლობა მინდა გადაუხადო ასოციაციას და დარგის ხელმძღვანელებს, რომლებმაც მყისიერად მოახდინეს ამაზე რეაგირება,
მოხდა საზოგადოებასთან სწორი კომუნიკაცია და კიდევ ერთხელ ვადასტურებთ, რომ ჯანდაცვის სამინისტროს გააჩნია საკმარისი მეტი ბერკეტი იმისათვის, რომ გააკონტროლოს ყველა იმ პრეპარატის ხარისხი და უზრუნველყოს ჩვენი მოქალაქეებისთვის ხარისხიან პრეპარატის ხელმისაწვდომობა, რომელიც სახელმწიფო პროგრამებით მათ მიეწოდებათ და ეს გეზი, რა თქმა უნდა, გაგრძელდება კიდევ უფრო მეტი სიმკაცრით, კიდევ უფრო მეტი გამჭვირვალობით და ჩვენ ზათავართ ყველა კითხვას გავცეთ პასუხი, თუ რომელიმე მსგავსი კითხვა არსებობს ჯანდაცვის სამინისტროს მიერ. Ეს ალბათ უფრო კითხვა არ იყო და შეგვიძლია თუ არა სასახავთ თქვათ, რომ იგივე ინსულინზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის, მსგავსი რამ იყო აბსოლუტურად შეთხზული და საფუძველი. დაახლოებით 30 წელია ეს პროგრამა ფუნქციონირებს და ამ პერიოდის მანძილზე ბავშვთა ლეტალობა ჩვენ ფაქტიურად არ გვქონია, რაც რა თქმა უნდა ამ პროგრამის წარმატებულობაზე მეტყველებს. ხო და შემოტანილი პრეპარატის ხარისხიც. Თურქეთთან გაფორმებული სამედიცინო მემორანდუმი. რას გულისხმობს და რას შეცვლის ეს? Ხო, ჩვენ ზუსტად ერთი წლის წინ გავაკეთეთ აუდიტი ჯანდაცვის სამინისტროს რეფერალური პროგრამის, სადაც ჩვენ დეტალურად შევისწავლეთ ჩვენი მოქალაქეების საჭიროებები, თუ რა ნოზოლოგიების გამო მიმართავდნენ ისინი უცხო ქვეყნებს და კონკრეტულად რომელი უცხო ქვეყნები იყო ეს, სადაც ყველაზე ხშირად მიდიოდნენ ჩვენი მოქალაქეები გარკვეული მომსახურების მისაღებად. აქედან გამომდინარე, ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა სწორედ ის ფასთა უზრუნველყოფა და გარანტიების უზრუნველყოფა ჩვენი მოქალაქეებისთვის, რათა მათთვის ისედაც ეს ძნელი პერიოდი, როდესაც ისინი საკუთარ სახლკარგს ტოვებდნენ და გარკვეულ დაფინანსებას სახელმწიფოსგანაც იღებდნენ, მიეღოთ ადგილობრივი მოქალაქეების თვის გაწეული მომსახურების ფასებში ის მომსახურება, რომელიც მათ ესაჭიროებათ. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ მოვაწერეთ მემორანდუმს ხელი, რომლის კონტრაქტიც დეტალურად იქნება დამუშავებული და საქართველოს მოქალაქეს საშუალება მიეცემა თურქეთში მიიღოს ბევრად უფრო ხარჯთეფექტური მომსახურება და შესაბამისად თუ საჭიროება დადგა ამისი ბევრად უფრო ფართო სპექტრის მომსახურება და გაუთანაბრდება ეს საქართველოსთვის ადრე არსებული კომერციული ტარიფი თურქულ ტარიფს. აი, რომ წარმოვიდგინოთ, ვისაც აქვს გამოცდილება და სამწუხაროდ მატულობს ხოლმე ეს ადამიანების რიცხვი განსაკუთრებით ონკოლოგიურ სფეროში, ვინც ხშირად მიდის ხოლმე საზოგადოებრივ სამკურნალოდ. თორემ სხვადასხვა სამედიცინო სფეროებში პირიქით, ერთგვარი სამედიცინო ტურიზმიც გვაქვს, ჩამოდიან ხოლმე ადამიანები საქართველოში სამკურნალოდ. რა აი თურქეთის შემთხვევაში დაახლოებით რამ ხელა შეიძლება იყოს სხვაობა, ანუ შეღავათი, რაც შეიძლება პაციენტმა მიიღოს? ეს იქნება დაახლოებით 3-ჯერ ნაკლები, ვიდრე ეს იყო დღემდე. და აქ მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ, რომ სახელმწიფოს თანამონაწილეობაც იყო საკმაოდ მასშტაბური და ამის ხარჯზე ჩვენ საშუალება მიგვეცემა, რომ ბევრად უფრო მეტ მოქალაქეს გაუწიოთ ეს მომსახურება და დავაფინანსოთ საჭიროების შემთხვევაში, ვიდრე ამას დღემდე ვახერხებთ. ხო, რა ხშირად არის სახელმწიფო პროგრამები ეხმარება ადამიანს, მაგრამ ეს ძალიან მაღალი ხარჯი, ანუ ამაში დაინტერესებულია შესაბამისად პაციენტის და სახელმწიფოც. კი, ასევე მნიშვნელოვანი არის აღნიშნოთ ის, რომ ჩვენ ამ აუდიტის ფარგლებში აღურიცხეთ ის გამოუყენებელი თანხები, რომლებიც გადარიცხული იყო და არ იყო გარკვეული ქვეყნებიდან და კლინიკებიდან სახელმწიფოზე დაბრუნებული და დღესდღეობით მიმდინარეობს ეს მოლაპარაკების პროცესი, რითაც ჩვენ ამ თანხებს დავიბრუნებთ და შესაბამისად მერე უკვე მიზნობრივად გამოვიყენებთ. ესეც ვთვლი, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის და ამ მემორანდუმის ფარგლებში ასევე ჩვენ გათვალისწინებული გვაქვს, რომ გარკვეული მომსახურებები ეტაპობრივად საქართველოში შევთავაზოთ უცხოელი სპეციალისტების ჩართულობით. აი ამ გადაცემაში, რომელიც აქციო 20 წუთია, უკვე ვისაუბრეთ სამედიცინო სფეროს ასპექტებზე და ისეთ საკითხებზე, რომელიც ძალიან ფუნდამენტურია და დიდ როლს ჭირდება აქამდე მოყვანას, ხო? და ჩვენ ნახეთ, რომ რამდენიმე მიმართულებთ, აი ჩვენ თქვით დეფიბრილატორები, ვახსენეთ ინსულინი მეზობელ ქვეყანასთან ხელშეკრულება, რაც ხვდებით, რომ ესე იგი ხარისხის შენარჩუნების და გაზრდის ფონზე ხდება ხარჯების შემცირება, ოპტიმიზაცია და ეხლა ადამიანი, ვინც ამაში ერკვევა, შეუძლია წარმოიდგინოს ამის უკან რამ ხელა სამუშაო დგას და ეს მიუთითებს უწყების ეფექტურობაზე და სწორ მუშაობაზე. ჩვენ მედიებიდან ვიღებთ ხოლმე საპირისპირო სურათს, ანუ თავდასხმას ხელმძღვანელ პირზე, ამ შემთხვევაში თქვენზე, მინისტრზე, სექტორზე და რაღაც ერთგვარი აპოკალიფსის დახატვა. შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, რომ არც გვაქვს ერთგვარი პირდაპირი კავშირი, ანუ უკუ პროპორცია რა, რაც უფრო მეტი კეთდება, ვიღებთ აბსოლუტურად შეცვლილ სურათს.
Când ești abeștile, pe timp, dar când are etalagă, moștite, se timp zgausi, tau da scobiz obiecte, dar albă trebuie să-ți hart. Nu, radcând, radcând, supra bundovania, care mă escargă, ulip, irebistui, smeta, tu pro, s-a interesat, care mă are, s-a dat, supra camcerul, da, rațional, urihteba, da, se ve martuli, procese, bișe, s-a bamisat, am escargă, ulip, în acte, goba, mostev, schoveda. Asta e, nișnovani, au nișnot, isrom, nebismieri, reforma, nișnot, imazrom, ce e în cargă, ulip, irebi, gamu, costau, ianti, comporti, sonidan, rațam, în acte, goba, stau, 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 itzweus, da, es, oveli, tavdas, ma, se, musalotun, lii, poate, și s-a Amisat, când ați fost ministru, scuelatanem șomeli, amas iazreps, s-a cum a ce gnebite kidebian, da, isini, tarmim de rulin abidjebit, axeleben, mușeobas, vinaidan, șunzu statuici, trom, șunzu mizani, aris, pacienze orientația, s-a cum ce pe buget, iscam ce rol de rațional, uri harjua, imisat, isrom, mivaxio, universal, uri ce antați asta, maximal, uri muțuas, da, liam, beuri sa mușeau, aris, kidev, ca să are belda, dar tu ne bolivar, rom, amas, când ați fost ministru, Claude Bada, Saboloi Jamshi, Mivirepta, Sagmauta, Harishiandak, Arg Reformas, Romanic, Chen Musahli, Obistus, Iknava, Dalian, Mishnovan. Zustat Orcuci, Daitreba, Partia Hartulot Stevaji, Ragli Kovahic, Briefing, Romanic, Auraudot, Shia Jamebs, Salmartul Politicul Proces, Tatu, Ragul Raikneba, Hual, Albat Musaludedi, Chen Gaug, Tamishi Sahev, Chen Pirda Pirateri, Chen Muktawase, Tam. Briefings, manam deki, minda kitkhot, kide bolo kitkhva, ratsuka isev eheba pandemias, chven vicit aes samtarobo shezgudobis da regulatsiebis kalendari, da shoba akhali tsris periodchi danosebulia ro ragatsebi sheizgudeba, anu tkveni dakvirobis mikhedvit, itoro arsebobs uke ragats mosazrebebi ro ikneba ar ghirdes, anu adamianebis im natsilisgan, vits seriozulad ekideba pandemias, itoro vicit ro iset khalkits arsebobs, vits arat davideus ai emoțiunilor. Rom ikneba ar ghirdes es shemsubukeba, kho ar gauaresteba vitareba, ras pikrobt, sheizleba tu ara rom rats gadaikhedos da sheitsvalos. Pandemia este განვითარება vitare, realul a tras atât ceva cu debit, vheta au talbat pe lărăm, sulia tam, gide boliaris, Adamia iscceva, zeta, realul a samartavi, Adamia iscceva, ca cele bitu prometat, vitre samartavi, aris virusi. Rasgulis copa mașirom, ce în Adamia nepsc concret, umitite pe psuadzle, trum, matunda taicu, socialul, distanțire, ba, ataron, niga, bita, trestre, obica, cartoloși, im didizalis, mitrum, sa ceva cu cele, mi-ați et, holut, samut, da, cu procentam de mic, miscam, neba, mașin, rodeseța, Europa este Aziei, cu ne pși, este mai cine beli, aris, otunzat, hotmet procente magali. Es aris, irtertim, nici nu l-am nici în Europa, imisatuis, rom, cien șef, zota, visa, obrot, virusis, matebis, klebase. Cunga, zapulis, perioci, ceau toalet, rom, șef, zlepte, tata, mi-a nebis, cevis, martuas, ramat, realură, cunga, cunga, iședeghi, rumel, iședeghi, gamut, cunga, arcul, ceache, toepse, sau barit, avit, cunga, și s-a bamisat, ganva, horțiele. Acidan, gaum, tineri, rad, cunga, riski, zalient, Idia, im se trebuie și tu ce în miu rept ca dați cotele bățări joma, mi virut carsnaze, s-a cu seriozul nabicebi ca dați drăgat, am asta dacă aș fi de bit sapcio, dresați im șele sapcio, dar dat cum unde ce am șele pe scavac de electrocur sapcio și gnit, a se vei ce însă expert eptan, romle bit intensiv uratari, ce să vă am să-ți.